სახელმწიფო კანცელარიასთან საპატრულო პოლიციამ მას შემდეგ გამოიძახა საპრეზიდენტო ბიბლიოთეკის თანამშრომელმა, როდესაც მას დაუპირისპირდა სახელმწიფო დაცვის უფროსი და სთხოვა, რომ ნივთები, რომელიც კურიერმა ჩააბარა საშუთა ბიუროში, ეს ნივთები უკან წაეღო და ასევე სთხოვდა უფროსწორად აიძულებდა, რომ ტერიტორია სახელმწიფო ადმინისტრაციის დაეტოვებინა მას. სახელმწიფო კანცელარიაში არ იბარებენ ნივთებს და არც იბარებენ ასეთ ძონძებს და ნახმარ ტანსაცმელს. აი ამას უკან დაუბრუნებთ, ვინც აქ მოიტანა ეს. ეს არ არის ძონძების მაღაზია, ეს არის სახელმწიფო კანცელარია. მანქანაში დაბზანდით. ხელი არ მომკიდოთ. დაბზანდით მანქანაში, ხელს არ კიდებ, დაბზანდით მანქანაში. ჩემ მანქანასაც მოკიდებთ ხო, თქვენი სახელით. დაბზანდით მანქანაში. ნუკრი მქვია მე, დაბზანდით მანქანაში. რას წარმოადგენ? რას წარმოადგენ და წარმოადგენ იმას, რომ ეს ნივთები უნდა გაგატანოთ ეხლა და წაიღოთ სადაც გნებავთ, ან საიდანაც მოიტანეთ. ხელი გამიშვი. ეს სანაგვეზე გადაყარეთ. დაბზანდით მანქანაში. Ну, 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 კეთილი. დაბზანდით მანქანაში და წაიღეთ ნივთები თქვენ. დაბზანდით მანქანაში. ხელი სახელი და დაბზანდით მანქანაში და ნივთები წაიღეთ, გეუბნებით. მოსწილით სახელმწიფო კანცელარიას. ეს არის სახელმწიფო კანცელარიის ტერიტორია, სინგორეკოს ქუჩაები. დაბზანდით მანქანაში და წაიღეთ ნივთები თქვენი. აქ ვრჩები. დავა ისა გამოიძახეთ საპატრულოს და ეს ასეთი პარკინგზე დავატრეთ. დაბზანდით მანქანაში. დაჯეკით მანქანაში და წაიღეთ ნივთები თქვენი. დაბზანდით პატრული კი არა, დაჯეკი და წაიღე რო გითხარი ახლა. დაჯეკი დროზე წაიღე. დაჯეკი მანქანაში დროზე. აგა ხიმშის კარი რა არის, ვერ გავიგე. მოსილით აქედან თქვენ ნაგვიანად აქედან დროზე. სახელმწიფო კანცელარიაში დღეს გამითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა მთავრობის ადმინისტრაციის უფროსის მოადგილემ ნინო კობახიძე. აცხადებს, რომ უხერხულია, როდესაც პრეზიდენტი ნივთებს სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯზე ყიდულობს, ხოლო მას შემდეგ ასეთი ფორმით აბრუნებს.